ღმერთი უფისტომო კაცი ვარ. არ ვიცი ვიყოფილა ჩემი мама папа. და საიდან მოხდი არ დალახში. ძლივს მაგონდება და ოდნავ მახსოვს, რაც საბრალო დედა ჩემისაგან გამიგონია. ოდესღაც ჩვენ სოფელს ლეგები დასცემიან. აუკლიათ მთელი სოფელი. ჩვენი ოჯახი ამოუწყვეტიათ. ედახჩენი ვარ ზუზუ მწოვარი და დედასთან ერთად ყვეთ საუყვანი ვართ. ოლია კიდევ ერთი და, მაგრამ ის სხვა სოფელში ყოფილა გაბარებული მღვდელთან. თითქოს გადარჩენილა. ამის მეტი არაფერი ვიცი. გეფაზე, წითელი ხალი ხომ არ აქვს? მაქვსა. შენ საიდან იცი? ძმაო! დათო! ძმაო! ღმერთს არ ნდომიე. ჩვენი ერთმანეთისათვის დაკარგული.